ესეც იყო ის პირველი დღე, პირველი სასწავლო წლის. აბა როგორ ფორმაში ხარ და გვენახე. ვა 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 რა ბიჭი, რამე გეგმები გაქვს დღეს? დღეს ვარჯიში გაქვს 7 საათზე ის. ვიცი ხო. არა, ბევრი არაფერი. ჰა, აბა ვინ უფრო ლამაზია? მე თუ გაბრიელი? შენ. ჰმ? შენ. არა, არა, მოიხედე რა. რომელი უფრო ლამაზი ვართ, მე თუ გაბრიელი? ნუ ამას რაღაც ბლიკები აქვს. არის ბრანჯები? მე. დამრიგებელი თამუნა ჩიხმაძე. ესეც ასე, პირველი დღე, პირველი დღის ძალა და მადლი, მისტერ გაბრიელი მოდის განძარცული თავისი ქურთუკიდან და რატომ არ აცვია საკითხავი, აი ეს არის, ყოფნა არ ყოფნა. როგორ დანდებით ბატონო მისტერ გაბრიელი? კარგად. რას სჭამ? ლობიანს. ლობიანს? სად ნახე ლობიანი? სკოლაში სად ნახე ლობიანი ბიჭო? აა დედიკომ მიყიდა რა. რა ხდება? აქ დღეს ვარჯიში არა გაქვს. გადაიდო. ეჭურავები გზაში? რაიმე კარგი ამბები არ გაქვს? არა. Which kind of sauce do you want? Any. რა სუსნი გინდა? ნატევი მოვიღო. ყინი არა, სნიკერსი მოსულა. მაგრამ აქ არ არის არსად. სნიკერსის მუღამში თეთრი ჩურჩხელის მერე ჩავარდი? აქეთ არის, აქეთ. მე რამდენი მაღაზიაა ჯიგარო. ხო ხედავ შენი თეთრი სნიკერსი. თურმე აქ უნდა მოსულიყავი თავიდანვე. აი ეს არის ჩვენი უბნის ორი ნაბიჯი მეფეა რა. მაინც იპოვა. კაი, მანდეთ რა გინდა წამოაქცე. მე რა ვიცი. წადი. მანახე რანაირი. გამასინჯებ? კი, გაგასინჯებ. მასინჯებ. კარგი. ხო რამდენი ვიბრძოლე შენთან ერთად, რომ მეპოვნა. მიდი. თეთრი სნიკერსი. ვაგემოვნებ თეთრ სნიკერსს, რომელიც გაბრიელმა დააგემოვნა იმავ დღეს ჯერ შენ, როდესაც დააგემოვნა ისა თეთრი ჩურჩხელცო და აღფრთოვანცოვებული დარჩა. მამა მია. აა, შენ დრო. პატარას მოვაკვიჩო. მოდი. თუ მომეწონა კიდე იყიდი. სხვათა შორის აქციაში იყო ორ ნაბიჯში, რამდენი ღირდა? ორი ლარი. ისე ღირს 3.15 და ეხლა უნდა 22 ლარი. კაია? რო არა ჩემი კალორიული დეფიციტი 1.3 ცალს ვიყიდები ეხლა. კაია, მეგობრებო, ძალიან კაია. კარგია, კარგია, კარგია. კაი, შევაშვა ცანცარს. მომიყევი მართლა სკოლაში რა ხდებოდა. როგორც ყოველთვის რა. ახალი მასწავლებელი გაიცანი? კი, ახალი მასწავლებელი გავიცანით და ძალიან კეთილი მასწავლებელია. აი, კაი დახასიათებაა მომწონს. კლასელები? კლასელები კიდევ იგივე, არავინ არ დაგვიმატა ახალი. არც არავინ არ წავიდა? არა. არიან ბავშვები სიმაღლეში გაზრდილი? კი. Yes. საგნები რა დაგემატათ? საგნები რავი, ეგეთი ბევრი არაფერი. კიდე ერთი ქართული დაგვემატა. საზოგადოება და ქართულია რა ერთად. გრამატიკა დაგემატათ? გრამატიკა? ქართული ენა და გრამატიკა. ქართული ენა დამემატა, კი. ქართული ენა დამემატა. ხო, აი შენ რო გჭირდება გრამატიკულად ლაპარაკი, რაღაც თავს ართ ბოლოს ართვეს და პირველ და მესამე პირს რო ერთმანეთში ზილავ. შენთვისაა. გეომეტრია? გეომეტრია არა. ნო, როგორ შეგიყვარდება გეომეტრია? რა არის? სხვათა შორის გეომეტრია ძალიან მაგარი დიდი მეცნიერებაა. ანუ გეომეტრიის გარეშე ხაზვა არ არსებობს და ხაზვა კიდე გეომეტრიის გარეშე. აი ჩვენი საქართველო. კი, მაგრამ პირველივე დღეს ამდენი წიგნი წაიღე ბიჭო, რა უბედურებაა რა კომუნისტური ის არის წყობილება ბიჭო. ჯერ ხო პირველივე დღეს ბოლომდე გაწურეს, ესე იგი ყველა გაკვეთილი ჩაუტარეს პირველივე დღეს. ბავშვებს 100-ზე მოსვლა არ აცადეს. ხო. დავალებებიც ეგრევე გაქვს, ხო? კი. ეს რა დაგემატა, ვერ დავხედე. ჩვენი საქართველო. ჩვენი საქართველო, აი მივესალმები, აი მივესალმები. მე ეხლა და ჩემნაირი მშობლები ვითხოვთ რომ დაგემატოთ რელიგიის ისტორია. რას ვიტყვი? კი. რელიგიის ისტორიაზე რატო დაიჭღანე? აზზე არა ხარ რა არის, ხო? რელიგიის ქრისტიანობის ისტორია? ქრისტიანობის არა, ქრისტიანობის. ქრისტიანობის ისტორია? არა მარტო ქრისტიანობის ისტორია. ზოგადად რელიგიის ისტორია, კი. კარგი. კაი, ეხლა გულახდილად მითხარი, აი მართლა ოღონდ. ცურვაზე უნდა შეგიყვანო. ორ ფეხბურთს, არა, გუნდურ ფეხბურთზე უნდა იარო ინდივიდუალურ მეკარეობაში დევას ქულში და სოსიაშვილთანაც. ხო, და ცურვაზე. ნუ იქ ალბათ კვირაში ერთხელ და ცურვაზე კვირაში მგონი ორჯერ მოგიწევს. ამ ყველაფრის ფონზე ხო ხედავ როგორი მამა ვარ? საგნებით კი არ გტვითავ. გამოლაყებული ტვინები რო აქვთ მერე ინგლისური, გერმანული, ფრანგული, ბუდგუზონიური, ალქიმია, წყალქვეშა მეხანძრეობა, ყველაფერზე რო ატარებენ. უფრო ისეთ რამეებს ვაწევებთ, რომ ფიზიკურად განვითარდე, ფიზიკურ განვითარებასთან ერთად გონებაც ვითარდება, როცა ჟანგბადი კარგად მიეწოდება. კი. ბედნიერების ჰორმონი რო გამოიცემა, მერე გონებაც იხსნება, სწავლისთვის გონება იხსნება. გამომდინარე აქედან, სწავლასაც აპირებ? გულახდილად მითხარი. კი, რა თქმა უნდა. აპირებ შენი მაქსიმუმი დადო სწავლაში? რომელ საგანს უნდა მიაწვე? გერმანულს. კიდე? ქართულს. ბიჭო, რატო ხართ ეს 93-ელები ყველა გერმანულზე ჩაციკლული, მართლა ვერ ამომიხსნია. რა ხდება ამ გერმანულთან დაკავშირებით? ესეთი ცუდი კი არ არის, ისწავლე, მაგრამ აი გერმანულს აწობა მთელი სკოლა და რატო? გერმანული სკოლა ხარ? Zwei Schlippen sieben eine Lieben zu gehen, შმუგენ? არა, ნახე. თუ გენ გოგენ ხოლენე, აბა? გერმანია არის ძალიან პოპულარი ქვეყანა და ძალიან ძნელი ენა აქვს და ვსწავლობთ რა. საერთოდ არ არის ძნელი გერმანული ენა. მე მომწონს როკ მუსიკას. აბა დაითვალე 20-მდე, მოდი. 1 2 3 20. ალფავიტი ვიცი. A B G D E F G H I J K X Y Z. რაღაცები გამოტოვე, ხო? კი, რაღაცები გამოტოვე. A B არც მე არ ვიცი ძალიან კარგად ალფავიტი. A B C D E F G H I J K L M N O P Q U R S T U V W X Y Z. აა, სწორად ვთქვი, რა გინდა? აჩა. აბა რანცო ბიჭო. დაჭი შვახენცაინგური ალფავიტიც ვიცი. როგორ? მარსიანული. კაი, ჭამე, თორე დაგიდინა. მოკლედ დღეს ვარჯიში გადაიდო. ხო, და დამეწყინა რა. მათქო აბა ერთ წამი კიდე გავსინჯო მაინც. აა, ძალიან მოკლედ მეგობრებო, კალორიულ დეფიციტში ვარ. ჭამე, მიდი ბოლომდე. ამ ნა, ბოლომდე. მომე ჰა. არა, მართლა კი არა, არ მინდა. მიდი, მიდი. არ მინდა. წავიდოდი და ვიყიდე და. კალორიულ დეფიციტში ვარ, იმიტომ რომ წონაში დავიკრილი კარგად და ასე ვაგრძელებ. ამიტომაც ტკბილს, გაზიანს, თეთრ პურს და ფურფუნტუშეულს ვერ იდები, კაი ხანია უკვე. ფურფულ? მოკლედ ბაჩომ გადადო შენი დღევანდელი, როგორც თქვენი დღევანდელი ვარჯიში, რომ ჯერჯერობით გრაფიკები არეული და არეული გაქვთ. არ იცი თვინ როდის როგორ რანაირად და დევასქულშიც მე დავწერე იქ იმადნილი საათები მეთქი, მაგასაც გავარკვევთ. ისა? რა? ნახე ისა? გვანცა. კი, ვნახე გვანცა. დაგინახე რო ლაპარაკობდი და რაო რა გაარკვიეთ? რა მოვიკითხე. ყვავილები რომ მივუტანე გამოგართვა? კი. მართლა გამოგართვა? კი, ძალიან გაუხარდა, მადლობაო. დაიწყო პრანჭო, თუ გამოგართვა ჩვეულებრივ? არა, გამომართვა, ძალიან დიდი მადლობაო. წეღან დავინახე იქ. რო ჭუკჭუკებდით და ჩაგიარეთ გვერდი. შენ ჭუკჭუკებით? საუბრობდით ანუ რა. შენი ყვავილები ხელში ეჭირა დავინახე. გაგეხარდა რო გამოგართვა? კი. ძალიან. რა გეგმები გაქვს ეხა? ისე მაგარი ბიჭი ხარ, წარმოვიდგინე ერთი წელი ერთი და იგივე გოგო გიყვარს. და არც ეუბნები. და როგორ დასტოინად და თავაზიანად იქცევი ბიჭო. აბა რა. თავ უნდა შეიკავო. თავშეკავებული ბიჭი უნდა იყო მართალია. დაგიფასდება. კი. ძალიან კაი. სხვა თამუნამასწორებელი ნახე? კი, ვნახე. ერთხელ და ყველა ბავშვი დაესია ჩაიხუტა. ხო არა? ძალიან საყვარელი თამუნამასწორებელი ყავთ. ძალიან საყვარელი. მე საერთოდ რას მოხვდი, იცი? 93-ელები ყველა ძალიან საყვარელი პედაგოგები არიან. იმიტომ რომ ძალიან ძლიერი სწავლა მიდის თქვენ სკოლაში. რეალურად გაძლიერებულია ყველაფერი. თუ ისწავლით, პედაგოგები სულს და გულს ჩადებენ თქვენში. კი. აი თამუნამასწავლებელმა არ ვიცი რა. ყველაფერი იშრომა ამდენი და დაუფასეთ ჩვენ ბავშვებმა. კი, ეხა უკვე რა არის, იცი რა უნდა ქნათ? ეხა დაინახავს თამუნა მასწავლებელი რამდენად დაუფასეთ ეს ექვსწლიანი შრომა უკვე დამრიგებელი ეტყვის, ვინ როგორი ბავშვი გაუშვა თამუნა მასწავლებელმა. კი არ ეტყვის, ნუ ერთმანეთში გასაგები გახდება როგორები ხართ. მიხარია, რომ შენც გიხარია. კი, მე მიხარია შენ რომ წარმატებებს გისურვებ. ხო იცი როგორ მიყვარხარ? კი. და სულ შენთან ერთად მივაწვდით მაგარს რა თქმა უნდა. გავიტანთ ბოლომდე. მე იცი რა მიხარია? რა? მე მიხარია რომ შენ გიხარია და მე რომ მიხარია და იმას რომ ხარია. ხო, ნუ სიხარული ისეთია რომ ურთიერთგადამდებია. კი. კარგი, წავედით. მადლობა. მადლობა და დღეს დაიდება ძალიან საინტერესო ვიდეო ჩაუჯექით. დიახ. სავარაუდოდ ხვალინდელ დებილობა ვიდეოშიც ისნის ან დევასქულის ვარჯიშიც მოყვება. ეგ რა მოძრაობებია რა არის? კი, ესა. ესა, ეს ნავზე რო ზის ის ბიჭი? <laughs> არა. გააკეთე აბა. ეგ მოძრაობები გახსოვს? ეს ბიჭი რო აკეთებს რაღაც. მალაიზიელი რა ნავზე რო დგას წინ და რაღაც ესეთ მოძრაობებს რო აკეთებს. ხო. გოლებს რო აიღებ ეგენი გააკეთე ხოლმე. კაი, კაი. კაი, წავედით. სასაცილო იქნება და თან მაგარი. კაი, კაი, მოდი. <laughs> შენი იქნება, არა, საფირმო არ იქნება, სხვისია, მაგრამ ნუ კარგად თუ გააკეთებ, კაი იქნება რა. სასაცილო იქნება რა. კი, კარგად. წავედით.